გამარჯობა, მეგობრებო, დღემში დობის მოგესალმებით ყველას. როგორ ხართ? ჩვენთან კარგია, მინდია და მე რა თქმა უნდა ძალიან კარგ ხასიათზე ვარ. დიდიდან ესე გამოვიყრანჭე და ეხლა მე და ივანი მივდივართ სავაჭრო ცენტრში. გეუბნებოდით, რომ ალექსანდრა მიყვარს ორშაბათს ბალეტზე და ამისთვის აუცილებლად სჭირდება ცეკვის ჩუსტები. ალექსანდრას აქვს ჩუსტები, მაგრამ ის ყველაფერი არის ბაღში, ბაღისთვის და ცეკვისთვის ჯერჯერობით ახლა გითხრას, რომ ჩუსტები მოიტანეთო და მივდივართ, რომ ვუყიდოთ. გარდა მაგისა, კიდევ ალექსანდრას მინდა ვუყიდო თხელი, გრძემკლავიანი ზედები, თუ ნახე, კარგები და ლამაზები. ეგენი მინდა ბაღისთვის ვუყიდო და მე და ივანი დღეს ხო შაბათია, სოფლის ნობათი ჩამოგვიტანეს ქალაქში და გვინდა რომ იქაც შევიაროთ, ალექსანდრასთვის ვიყიდოთ კიტრი, იმიტომ რომ ძალიან უყვარს ეს პიკულა კიტრები. რაღაც რაღაცები გვინდა რომ ვიყიდოთ სახლისთვის და მერე უკვე ამ ყველაფერს რომ მოვრჩებით, ოთხის ნახევარზე როგორც იქნა, ნანუტა გაიკეთებს თავის სამარცხვინო მანიკურს. წავალ გავიკეთებ მანიკურს, მინდა და პედიკურიც, მაგრამ სამწუხაროდ დრო არ აქვს და მე თალცალკე ვერ ვივლი და ამიტომ დღეს გავიკეთებ მხოლოდ და მხოლოდ მანიკურს. გარეთ შეგვიძლია უკვე, შეგვიძლია არა, სულ შეგვეძლო პირბადის გარეშე სიარული, მაგრამ ეხლა უკვე დახურულ სივრცეებში უკვე აუცილებელი გახადეს პირბადის დარება, ასე რომ ყველგან დახურულ სივრცეში ტრანსპორტში ყველგან გავიკეთებ თაცი პირბადეს. ის კი არა, ჩვენმა ბაღის მასწავლებელმა გამოაგზავნა ფოტოები და უკეთ ნახეთ რა ძიძას და მასწავლებელს ჩვენსაც უკეთეთ ესე პირბადეებში მუშაობენ. ადრე არ იყო ესე, ეხლა უბრალოდ ძალიან იმატა, ძალიან დიდი მაჩვენებელია ბელარუსშიც, მაგრამ საქართველოში იყო სიკვდილიანობა ყოველდღე 50 კაცი, ეგრე ნამდვილად არ არის. ძალიან ცოტა არის მაჩვენებელი სიკვდილიანობის. რაც შეეხება აცრებს, აქაც არის აცრები, უბრალოდ არავის არ ავალდებულებენ. მაგრამ ეხა მაგალითად ჩემი დედამთილის სამსახურში მინისტრს უთხოვს, რომ ძალიან ცოტა აცრილი არისო და ამიტომ ესე იგი მოიყვანენ სამინისტროში მეტ პერსონალს და სამინისტროში გაუკეთებენ აცრებს ხალხს. ასე რომ ესეთი ამბები, მეგობრებო. ველოდებით ტროლეიბუს და წავალ სავაჭრო ცენტრში. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერს ესე უცბად მოვასწრებ. ჩემი ქმარი როგორც ყოველთვის ტელეფონზე ლაპარაკობს. შაბათი კვირა, სამუშაო დღეები, ივანი სულ მუშაობს. მაგისთვის არ აქვს მნიშვნელობა დასვენების დღე არის თუ არ არის. უბრალოდ დასვენების დღეებში უფრო თამამად შემიძლია ვეჩხუბო, რომ მორჩეს მუშაობას და ცოტა ყურადღება ჩვენც მოგვაქციოს. ესეთი ამბები, მეგობრებო. ხედავთ ხო როგორი კარგი ამინდია სუფთა და ლამაზი ზე არის აქ, მაგრამ ვემალები, იმიტომ რომ მე ჩემი ნაოჭები ძალიან ცუდად ჩანს. ასე რომ ასე ჩრდილში რო ხარ, უფრო ნაკლებად ჩანს ისინი, რა ქვია, დეფექტები. არა, დეფექტი არა, უცდინა თქვა მიგამოდის ნაოჭები. რა მოხდა ეხა ასაკთან ერთად? გვაქვს ნაოჭებიც, ამაში არაფერი არ არის სასირცხულო, აბსოლუტურად. მაქვს არაფერი. შემიძლია გამოვასწორო, მაგრამ არ მინდა, მომწონს ჩემი ნაოჭები. მოვედით ტროლეიბუსით, ხო დავდივართ ეხლა, რაც მანქანა არ ყავს და ესე იგი რომ ხოლმე დისკომფორტია და როგორი დიდი კომფორტია, როდესაც ყავს მანქანა. არ აქვს მნიშვნელობა, დადიოდეს. ნუ ეხლა ფლაჯი გულიზე არ მაქვს საუბარი. როდესაც ყავს ცოტა ნორმალური მანქანა და დადიხარ მანქანით ყველგან. ტრანსპორტი, ტროლეიბუსი, მეტროში სულში ძალიან მეშინია. ძალიან ის არის რა, გაჩერებიდან ფეხით
მარშრუტკები ეხა საქართველოსში არ ვიცი როგორ მე მგონი ეხა მხოლოდ გაჩერებებზე აჩერებენ აქაც ეგრეა მხოლოდ გაჩერებებზე აჩერებენ და საკმაოდ ესეთი დიდი სარი მანძილი გაჩერებიდან გაჩერებამდე ეხა ხო ჩამოვედით იქ ხო და აქამდე სანამ მოვედით ძლივს სუნთქა აქ იყო ძალიან მაგარი მაღაზია Big Sear ქვა და დაიკეტა და ნახეთ რამ ხელა რამე აშენდა ეხა ძალიან მაგარია აქ ჩვენი სახლიდან არც თუ ისე შორს არის და ძალიან კარგია რომ გვაქვს ესეთი ძალიან დიდი სავაჭრო ცენტრი უბრალოდ სამწუხაროა რომ H&M-ი და Zara არ გვაქვს ერთადერთი აქეთ მხარეს ისე არის ბელარუსში რა თქმა უნდა მინსკში მაგრამ ჩვენ მხარეს არ არის და სუდია ნახეთ აქ შეგვიძლია გავიკეთოთ COVID ვაქცინა სად კეთდება ძალიან საინტერესო а что это закрыто что ли а что что сюда ходил не я в другое место а где да а в другое место открыли да ой мне хуте то я раз აქ არ ვყოფილვარ და ძალიან ბევრი წარმოიდგინეთ ფაქტურად ნახევარი წელია აქ არ ვყოფილვარ და იმდენად სხვანაირად არის ყველაფერი თურმე გაკეთებული ვა აქ ესე არისო ადრე პირდაპირ ესე გადიოდი здравствуйте ვა და მაგარია ეს ძალიან მომწონს. Заостроистный вот этот продуктовый. Если его ещё рядом. А там что будет? Я не знаю. Вау. Хорошо, да? Вот это дело я люблю, ты же знаешь. Потом придём. მივდივართ, სადაც არის ლიმონეთები და წყალი, იმას რაღაცები აინტერესებს. ხო და გავყვეთ. რაღაცის ფასები აინტერესებს. შენმა პოლკი და აჰა, ჟარკა. 70 копеек скидка, это сколько? 2,45 стандартная цена. Я вообще не представляю про что ты. Ну то есть я представляю. О, нахет на говорова. Та-дам! Какая кайки, да? Ау, эс арка миссинчос. Схвата шорис. Макари кида эсэти. Пластмассис. Ботлевши. Цармо идгинет. Эсэт сами да. Эс гир сами да армоц дарва да. შუშანო ახლა რა თქმა უნდა უფრო ძვირი ეღირება. Так, где рако картули? Завис, таба ახეთ ნახე. Я сейчас приду. Ну, раз რა თქმა უნდა ახლა. ნახეთ რამ ხელა ადგილს იკავებს, ხო? ნაბღლავი. აი, სეძან მაგარია. და ბორჯომს საერთოდ აღებულია კაკაურობა, ნახეთ რამ ხელა. ძალიან მაგარია. ჯერ მქს საერთოდ პატარა ადგილი მიუჩინე შეჭი საქართველოს ხო ხედავთ რა მაგარია მეგობრებო ეს არის არ ვიცი რუსული არ ვიცი აა რუსული ხო რუსული წყალია რუსული და ქართული თუმცა ქართულს უფრო მეტი ადგილი უკავია იმიტომ რომ ყოველს ძალიან უყვარს ბორჯომი ნაბეღლავი ცივინა ბეყვავი ხوار ავიღოთ თქმაგას ვფიქრობ. კიდევ წესით უნდა იყოს, იცით რა? აბა აქეთ ნახოთ. ნუ მე მგონი არ არის. წესით უნდა იყოს ის. წყალი ნატახტარი აი ლურჯ ბოთლებშია. მეგობრებო, შეგვიძლია ძალიან ცხელა, ქურთპიცკი გავიხადე, მართლა საშინაო ცხელა. Иван უკვე სალაროსთან
დგას და იხდის Coca-Cola-ის ფულს და მე კიდე აქვს გავარდათ კონჩის ვიდეოს ვიღებ. ეხა წავალთ მეორე სართულზე ავალთ ალექსანდრასის ვიყიდით რაღაცებს და მე როკვე ძალიან მალევე უნდა დაუბრუნდეთ ჩვენი რაიონისკენ, რომ ვიყიდოთ ბაზარში ყველაფერი რაც გჭირდება. Da mer mir unter zavide manikurze, როგორც გიხარი. О, Ивани უკოსალაროსთან არის. Ак არის ესეთი მომსახურება. Ანუ თქვენი შეგიძლიათ გადაიხადოთ, ძალიან კარგია, სხვათა შორის ეს რო გააკეთეს. Alexandrastus viqidet jerjerobit kholod kholod vaikikis kalkotkebi 4 tsali 1 shavi danarcheni 2 aris natsrisperi tetshi da 1 aris tkhlianat tetshi da ese ksavita gzelian lamazi natsrisperi tqiala zonebi fikrob rom Alexandras zelian moetsoneba ekhla aval tsekvis chustebze zevit utsbat viqidit zelian didi imedi moqs ro ikneba უცბად ვიყიდით და წავალთ უკვე ბაზარში ვიყიდით რაღაცებს. აფთიაკა. Представляешь, она такая маленькая была. Но. იყო აფთიაკი, წარმოიდგინეთ. ნახეთ რა პატარა აფთიაკი იყო. ანუ რო შედიოდი შიგნით გეგონებოდა რომ ვა. Ты представляешь то, что снесли? Во. Ах, какая ძალიან დიდი. Да, დიდი კიბე იყო აქ. Что за сенсей? Сенсей? Короче, там строительная фигня и сенсей, походу. Блин, ребята. Знаешь, когда уже вижу вот такие, что что-то снесли, сразу потом и вспоминается. А почему люди стоят в очереди? Нахет халхи рикши дгас ацра ро гаикетон акарис вакцинациис центри да халхи рикши дгас ме ар минда чёрт-чёрт в любом случае мере нахет ра икнеба так пиролокши мивдёрт пусликши да мере мовал так ва Ты тоже тут делал? Где? А, ты в поликлинике у нас делал. Иван Мачуэнта, поликлиника Шикаика, да. А, ты просто мне рассказывал тогда, что поставили. Да. А раньше там был салон красоты. Хвартрогр шейцвала. Худ твощи. Алапери. Залень шейцвала. Они где-то вот здесь должны быть чешки, кстати. Кари. Мы попробуем чувствовать. А хитрогор избия. ისეთები. ოღონდ ახლა ზომები როგორ გავიგო. ეს არის 30 ზომა. ჩვენ გვინდა 25. Тут что-то. Тут все большие. Нам надо 25 размер. Ну такие что-то не нравятся. Они же большие. Для Александрушки. Конечно, большой. Ладно, пойдем в этот детский мир, да. Ты сейчас выигрывай, засулеби верфери, верфери, да. Такое чувство выигрывай. Сходи с хона ирави, маграм цалиян уамазоеби. Да, там зомебшит арико. А сером саваротат момица с гумши, анцумши, засла. Хмер торогори мзе, а Минскши, да, карги, ара бедниереба. Александрас უყიდათ კალკოტკები. ერთადერთი რაც უყიდათ კალკოტკები, ხილფაფა და მსგავსი რაღაცა გემრიელობები. უყიდათ ალექსანდრიშკას მიუტანტ და გავახარებთ. აა, так,
ეხა მივდივართ ბაზარში, ჩავდებით ტროლეიბუსში. ოღონდ какой хороший цвет. О, нахет როგორი ლამაზი ფერია. Парисе, да. Раз вам попти. Хо, წავალთ ბაზარში, როგორც გეუბნებოდით ტროლეიბუსით. წავთ სუმცხურდან. ერთი 20 წუთის გზა გვაქვს ტროლეიბუსით ჩვენ სახლამდე. და მერე ჯერ არც ამირჩევია როგორი მინდა საერთ აზრზე არ ვარ. ეხა ტროლეიბუსში რა ჩავჯდები? ინტერესში ვნახავ სხვადასხვა ნაირ დიზაინს. მინდა რაღაცა საშემოდგომო მოვფიქრობდი რაღაც ყავისფერ ფერებში. მოკლედ ეხლა დავდებ ინსტაგრამზე და ვკითხავ გოგოებს როგორი და რანაირი გავიკეთო. თქვენ ძალიან მეხმარებით ხოლმე. ასე რომ ვისაც არ გაქვთ ჩემი ინსტაგრამი ჯერ გამოწერილი, დაგიტოვებთ და ძალიან გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი ინსტაგრამით, რომ აი ესე დამეხმაროთ ხოლმე. რაღაცებს გთხოვთ ხოლმე, მოკლედ. მინდა რაღაცა ყავისფერ, რაღაცა საშემოდგომო მინდა. ვფიქრობდი რა სხვადასხვა ფერის საშემოდგომო ფერში ფრენჩი გამაკეთებინა, მაგრამ იცით რა არის? ჩვენთან თითო თითზე ფრენჩი რო გაიკეთო, ერთი თითი ფერს 3 რუბლი, ანუ $1.5 და ცოტა იყოს მეწვირება, მინდა გითხრათ. ერთხელ გავიკეთე და ერთხელ გავიკეთე მახსოვს სალონში ფრენჩი. თუ გახსოვთ ძალიან ლამაზი მქონდა ნაცრისფერი ფოსფორისფერში. ძალიან ლამაზი იყო. და საკმაოდ ძვირი დამიჯდა. აქ ყოველთვის ესე. აქ იცით რა არის? ვერტოლეტით რო შეგიძლიათ იფრინოთ. ხოდა ესე წვილად მიფრინავენ. ვერტოლეტები. სპეციალის მეც სიამონებით მოსინჯავდი ერთხელ. Что-то скажешь? Вертолетом можно прокатиться. Только знаешь где? С вами этим можно полететь. Там очень красиво. Представляешь, эти горы. С вами чилдон, миндо. Так что წავედით, მეგობრებო. Да Иванმა მოვიტანეთ ყველაფერი სახლში. ძალიან ძიმე პაკეტები იყო და ვერაფრის გადაღება, რა თქმა უნდა. ვერ შევძელი. 20 წუთი მქონდა იმისთვის, რომ მეჭამა, ჩამოდედამ გემრიელი საჭმელები მოამზადა და უცბად შევჭამე და გამოვედი, გამოვიქეცი. ჩემი დედა მთელი ხელ დააძინებს ან ივანი, არ ვიცი რომელიმე მათგანი დააძინებს ახლა ალექსანდრას. და მე წავალ ბრჩხილებზე. აა, ჯერ ბოლომდე არ ვიცი როგორი მინდა გავიკეთო, მაგრამ ფერები მინდა რაღაცა ისეთი ყავისფერი. გადავწყვიტე რომ იქნება ყავისფერში. ყავისფერი ბეიჟი რაღაცა ესეთ ფერებში იქნება. აა, ფეხით 1-20 წუთის სავალი მაქვს. აქვე ახლოს არის, პრინციპში არ არის ძალიან შორს. ადრემანდ ბაღში, ბაღში არა. ბაღამდე მოსამზადებელი პერიოდი იყო რაღაც და იქ დამყავდა ალექსანდრა მაგ მხარეს. და იქითკენ მივდივარ და ფეხით 15-20 წუთი არის საჭირო. გარეთ, როგორც გითხარით, ძალიან კარგი ამინდია, თბილა, მზეა. ანახეთ როგორი სუფთა და მოწმენდილია. ой, მე კარგი ვქენი რომ უცბად შევჭამეთ, არა. დილას ჭამებლინები და всё. ახლა კიდე მან მომიწოს 1-2 საათ ნახევარი ჯდომა. და როგორც იქნა მეშველება და მექნება მოწესრიგებული ჭხილები. და როგორც ძალიან მსხვენოდა. ჯერ ეს სიარული რაღაცა თვითონ მიქმნის დისკომფორტს, არ მომწონს, როცა არ მომწონს, ნუ არ მომწონს და მაღიზიანებს. და მეორე პრობლემა ის, რომ ვიდეოში გამოჩენაც კი მცხენოდა ჩემი თითების, მაგრამ ნუ რას ვიზავთ, დროის უქოლობის გამო მე რაღაცა ავადვიყავი, მე რაღაცა ის ეს ყველაფერი ერთმანეთს დაემთხვა და ესე გამიჭიანურდა ჭხილების მოწესრიგება. ეხა აქეთ რამდენი ხანი არ ყოფილან და როგორც ვხედავ, ახლა გზას ვიგებენ და ძალიან კარგი. ნახეთ უკვე ფოთლები საერთოდ აღარ არის დაცვი და ყველაფერი. ეხა მოვაცივი ზამთარი. მაგრამ იხარია რომ იქნება ახალი წელი, როგორ ველოდები რომ იცოდეთ. ერთი სული მაქვს, როდის გადმოვიღებ ჩემს ნაძვის ხეს. ახალ სათამაშოებს ვიყიდი, როგორც გეუბნებოდით, ესე იგი მწვანეები მაქვს. ოქროსფერი ესეთი
კაპუჩინო ფერები მაქვს და მინდა ახლა წითელი. ანუ ვაპირებ ამ წელს გავაკეთო წითელი მწვანე ოქროსფერი და კლასიკური საშობაო ფერები, რომ ესე ავურიო ერთმანეთში და ძალიან მაინტერესებს როგორი გამოვა და თან მინდა კიდე როგორი ცით კლეჩატი ფანტები. ოღონდ აი ესეთი, აი მარტო სახლში რო არის ხო იცით ფილმი, აი მან დრო არის რაღაცა ეგეთი კლეჩატი ფერები ძალიან მომწუხეთ, წითელი, შავი, რაღაცა ყავისფერი, რაღაცნაირი ფერები არის ერთმანეთში შერეული და ძალიან მომწონს. მოკლედ ეგეთი კლეჩატი, ანუ მაგაზე მოგ საუბარი. ხო, კარგი, ამერე თოვლი მოვა, მიყვარს მინსკში თოვლი, იმიტომ რომ ოდის ხომ ძალიან ისე დიდი სუფთა და ლამაზი თოვლი, ძალიან ლამაზი ხოლმე, მაგრამ ცივა, იცით, ვერ გახვალ ესე გარეთ რო ერთი საათით, ორი საათით გახვიდე და ისე, ნუ ესე ვერ გახვალ, თუ დააყინავს. მახსოვს შარშან შობას ჩვენთან ძალიან დიდი თოვლი წამოვიდა და რამოდენიმე საათში იმხელა თოვლი დადო, იმხელა თოვლი დადო, ისეთი ლამაზი იყო. მერე მახსოვს ალექსანდრას უყიდეთ ეს ისარაფი, როგორ ქვია, ტიუბინგი და რო ვიყავით იქ კურორტზე წასულები, ძალიან ლამაზი იყო იქ ყველაფერი და ამ წელსაც ბატონოც არა. ფიქრობდით, რომ ამ ზამთარსაც სადმე წასულიყავით დასასვენებლად, მაგრამ ივანს სამწუხაროდ შეგულება თურმე აღარ ექნება და ამიტომ ვეღარსად ვეღარ წავალთ ჯერჯერობით. Ну, ნახოთ იქ რა იქნება. თუმცა იქ დასვენების დღეები იქნება. რაღაცა ისე კვირა, ანუ გადაბმულად 4 დღე და მე შეგიძლია შენი ხარჯით იქ 2-3 დღე დაამატო და გამოვა დაახლოებით 1 კვირიანი შეგულება, მაგრამ არ ვიცი. უკეთ ვერ გეტყვით და ნახოთ რა როგორ იქნება, მაგრამ ძალიან მინდა სადმე თვილ ქვეყნებში. მაგრამ არ ვიცი როგორ გამოვა ეს ყველაფერი. ესეთი ამბები. ხელი დამიღავ. წლის მიდივარ. წლის ლაპარაკობ. მაგრამ არა უშვის მეორე ხელიც მაქვს. ხო. ფოთლები ნახეთ. დღეს შაბათობა იყო, ეტყობა. ეტყობა არა, დღეს შაბათობა იყო. მე ვნახე ფანჯრიდან დილას. შეგრძნება მაქვს, რომ თითქოს საუკუნეა აქეთ არ ყოფილვარ. ანუ 5 თვეა არ ყოფილვარ გამოდის. მაგრამ ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ მთელი 1-2 წელია რომ მინსკში არ ყოფილვარ და აქეთ არ ყოფილვარ და ეხა რომ მივდივარ აი აქეთ მხარეს, ისე მიხარია, ისე მიხარია. ძალიან მომნატრებია, მინდა გითხრათ. ხარობ და ივანის მაკაცი თავის პოლონელ თოლთან ერთად. ალინასთან ერთად და მოგეთაც პატარა ყავდეთ კაჭა. ხო და გადავიდნენ ვარშავაში საცხოვრებლად და სულ გვებატიჟები. ახლა ჩამოდით, ჩამოდით, ჩამოდით. რავი, ალბათ დადგება. როგორ მეშინია რაცი. დადგება ის დრო, რომ წავალთ, რატომაც არა. დედა რა ახლოს დაფრინავენ. მეშინია. ხოდი მეგობრებო, უკვე სალონში ვარ. აქ აკეთებენ მხოლოდ ფრჩხილებს, წარბებს და მხოლოდ მაკიერს აკეთებენ. ძალიან მომწონს აქაურობა, მომნატრებია აქაც. როგორც ყოველთვის ძალიან გემრიელი ყავა აქვთ მეგობრებო, გიჟდები ყველაფერი როგორ ლამაზად და აქვთ მოფიქრებული, აი ძალიან მომწონს ყველაფერი. ნახეთ, წვანე ჭიქა, წვანე შოკოლადი, წვანე შაქარი, ყველაფერი ლამაზია. ხაროთ მოგვიწია ფორმის შეცვლა, მინდოდა 4 კუთხედები, მაგრამ გამოკლა წვეტიანები, მაგრამ არა უშვის. ფიქრობ, რომ ესეც ლამაზი უნდა გამოვიდეს, მთავარია იყოს ლამაზად მოხატული და შემოდგომის ფერებში როგორც მქონდა ჩაფიქრებული.
Nachher kriegen wir mal. Das wird jetzt hier die Forma ist. Da ich habe momentan ein Palett nach Hot Perps. Da ich habe die Twitter Algorithmen da. Da ich habe die Arbeitsjetajak. Magram ich war gerade auf Kargat Pickrob. Die mir da David kommt Mukit. Mehr zu Tagia, mehr zu Tagia, mehr es macht dort. Da amas Arbeitsira. Es ist ein Gigwachses Chodas Hot Perps. Da ich habe die Arbeitsjet. Ich hätte auch gerade Bier. А это зеленая. Зеленая точно, значит, нам не надо. Да. Это светлая. Это тоже, наверное, не надо. Вот это красивое. Всякие S Orinam Duet Monsons. S Missamet Monsons. Да, я хочу сота мукими, да, Ромельц. Мух, ты вам дала перс. Окей, да, Ромель, мы битвам. Ту эсэти. Ես ձյան մուքի եմ եմ գոնի։ Վարջի է թայսյատի պերևի, դավ նախատրակամովա։ Համեք ոպրապողուկ եմ իտիու արսախշի գավիք էթե չէ մի ուլա մազը սիմանի կուրի նախիտրոգորի լամազի գամովի դեղ ալապերի այի սա ոտրատ աղպտովան է Ձալիան մոմց, ոնց է խլոնդած ավիտը մաղազիաշի արվոգուսիրտեպա, է խլոնդած ավիտը մաղազիաշի, առաղացեև ունավի գիտո սախրիստույ սրձ է, առաջային տամսկավ սիրաղացեևի դա, շեմ դոգուկո սախրիտը դագի բրունդապիտ Իվան մագիտով բուլկ է բիմ տխովա, դա շավի գետեղվովա, նախոտ, ագիտով գորավուլի կոսմետիկայի գիտեղա, ոպ, այս է ծավիղետ, խոտ ամոգրետի մազգավուն է, բոտը թրոյ է սարի սերթերթի սապարելի մաղազիա, ագ ձվան բորի կարգիտա, Մանգալիթատ սա ինտերեսոշի ուրիսխով սկավ սպաշտետ ավտեմ, միտարով սխոգան մաղազի եշի խարշում խտովա բադրիջնիս պաշտեստի գիտար է վիակ գծան կարգիրաղացև իղիտեմա. Նա մետանի շավակ է, միտարով ասարդ Սա դարիմ եմ գոնի սարդու տաղարձը ագտեք բուրի, ակ խուտի թոյ արգոպի լարդա։ Ակ, իվան մեմ տխովար ամե բուլգի մոմիտանեով, ասերո մեխա շեղուրջև ռամես, նախոտավար արիակ, իկո դարվից իրա արիս ես, չիրնիկա Ես հաղացների գրուասան է բիա, ոխանդ արվիցի։ Ենտակ եմ շիտովը բիտ, ուկո գույանի է, ավածին եպտ Ալեկսանդրաս, կոց մտ խոյլաս ձալի ամբեր ուստաշ, ուղտա բիտ չեմ դեկ վիտելոսի, կարգակ։ Ալեկսանդրաս И будем спать. Вот так. Вверх. Низ. Вверх. Низ, да? Вверх. Вверх. Низ. Вверх. Низ. Вверх. Низ. Ой. Вот Саша едет. Что там? Ой. Саша едет. Александра, скажи всем пока-пока. Пока-пока. Всем целуем, скажи. Вот так.